ძალიან საინტერესოდ ვითარდება პროცესები ქართულ პოლიტიკაში იმ კუთხით, რომ გვთავაზობს რაღაც ახალ ზღაპარს ნაცმოძრაობასთან დაახლოებული ორგანიზაციები, რომლებიც ყოველთვის ყოველი არჩევნების წინ გაყალბებულ exit polls თუ რაღაც შედეგებს გვაძლევენ ჩვენ და ეხლაც Edison Research-ი, რომელიც ცნობილია როგორც ყველაზე ესეთი მატყუარა, ყველაზე ფლიდი და გამყალბებელი ორგანიზაცია, რომელიც არა დროს არდებს ინფორმაციას ისეც, რომელიც იწევდეს საზოგადოებაში ნდობას, ჩვენ გუშინ ვიხილეთ Edison Research-ის მორიგი, ესე იგი მარგალიტები, თუ ვინ გამარჯვებს საპარლამენტო არჩევნებში 2024 წელს, მივიღეთ აი ესეთ შედეგი, ნახეთ თქვენ თვითონ. როგორ ველს ქმნის ეს ვითარება როგორც ხელისუფლების, ისე ოპოზიციისთვის? გადავიდეთ პარტიული რეიტინგების ყველაზე საინტერესო სლაიდზე და კიდევ ერთხელ გავიაროთ ერთად ეს რიცხვები. კითხვა ხვალ, რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? ქართული ოცნება და ხალხის ძალა, ეს ერთად იქნება, ერთის არჩევნო სუბიექტი იქნება 32.4%, ანუ ოცნებისთვის ხმის მიცემას არაპირებს 10-დან 7 ადამიანი, ეს ამ კვლევის პირველი და მნიშვნელოვანი მონაცემია. მეორე პარტია ერთიანობა, ანუ ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმოშენებელი, აქ 17%-იანი მონაცემი დაფიქსირდა. კვლევის ერთგვარ სიურპრიზად იქცა კოალიცია ძლიერი საქართველო, აქ შედის ლელო პარტია ხალხისთვის და თავისუფლების მოედანი. წინა კვლევასთან შედარებით მათ შედეგი ფაქტობრივად გაორმაგებულია, მაჩვენებელი 12.8%. ანუ ანადოლიძის და ლევან ცუცქირიძის გუნდებთან სინერგია შედგა, ეს ერთობა იყო ჰარმონიული, აქ არ ითვლება ალიკო ელისაშვილთან სავარაუდო გაერთიანება, ეს ჯერ ოფიციალურადაც არ შემდგარა, ზოგადად ამ მონაცემის დათვლასთან დაკავშირებით იყო კითხვებიც ფორმულას კვირის ეთერში. ნინო ჯაფარიძე, ედისონის ხელმძღვანელი, იქნება დღეს გიორგი თარგამაძის ეთერში, სტუმარის დეტალურად ახსნის სწორედ ამ თემასაც. და შემდეგი პარტიის მონაცემები, ეს არის პარტია გიორგი გახარია საქართველოსთვის, 11%-ზე მეტი აქვს ამ პარტიას, აქაც არის ზრდა, ანუ დიდი ალბათობით ოცნების პრორუსული კურსით იმედგაცრუებულები კვლავ დაბრუნდნენ გახარიასთან. კოალიცია ცვლილებებისთვის პარტია ახალი, პარტია დირჩი და დროა, ამ ერთობა მაჩვენა 9.9%, ამ დროისთვის ასეთი შედეგი. ამავე კვლევის მიხედვით საპარლამენტო გირჩს, ანუ იაგო ხუჩიას გუნდს აქვს ბარიერის გადალახვის შანსი 5.2%, დანარჩენი პარტიები, რომელსაც ხედავთ თქვენ ეკრანზე, რჩებიან 5%-იან ბარიერს მიღმა ამ მონაცემებით. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ რიცხვების მიხედვით 10-დან 7 გამოკითხულს არ სურს ოცნება კვლავ დარჩეს ხელისუფლებაში. საიდან რა გამოთვალეს ამათმა, მაგრამ ესე იგი, ლელოს 12%, გახარიას 11% და გირჩ მეპირფალოს ზურაბ აბაშიძე, ზურაბ ჯაფარიძეს ფაქტობრივად 9-9, ნუ 10% და იაგოს 5%, იაგო ხუჩიას. ესე იგი, აი არ ვიცი ხე, მე გირჩი რანაირად ღებულობს 9%-ს და გახარიას 11%-ს, იქ ნაცებზეც იყო 17%. ნუ არ ვიცი, აი ეს შედეგები იწვევს ღიმილის მომგვრელია, მაგრამ ეს შედეგი არის ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური დაკვეთა. ანუ ჩვენ გვთავაზობს დასავლეთი, რუ რა კონფიგურაციით უნდა შევიდნენ პარლამენტში პარტიები. ეხლა სულ სხვა საქმეა რა იქნება რეალობა.